Raton gadainatsla Sakartvelom 2023 წელს ეკონომიკური თავისუფლების ინდექსში 35-მდე ადგილზე, მაშინ როცა ის 2012 წელს 21 ადგილზე იყო. Როგორ მივახწევთ მაღალ ეკონომიკურ ზრდას შრომის პროდუქტიულობის გაზრდის გარეშე, რატომ არაფორმალური ეკონომიკის მაღალი დონე საქართველოში? Ამ და კიდევ 27 კითხვაზე პასუხის მოძებნა დღეს ეკონომიკის სფეროში ექსპერტებმა სცადეს. Ჩვენი მიზანია დაიწყოს ამ კითხვებზე დისკუსია. Ეს არის ის კითხვები, რომელმაც შეიძლება ყინული დაძრას ამ ქვეყანაში და კრიტიკულად მნიშვნელოვანი ამ ქვეყნის განვითარებისთვის. Ეს არის კითხვები, რაზეც ჩვენ გვჭირდება, რაც შეიძლება სწრაფად პასუხის გაცემა. Ეს არ ნიშნავს იმას, რომ ვიღაცას აქვს ამ კითხვებზე პასუხი. Სწორედ ამიტომ ვაწყობთ ამ პანელურ დისკუსიას, რომ არც ჩვენ, არც მთავრობას, არც ეროვნულ ბანკს, არავის არ შეიძლება ჰქონდეს ამ კითხვებზე ცალსახა პასუხი. დღევანდელი პანელის მიზანია, ზოგადად ეკონომიკურ თემებზე ჰქონდეს საუბარი, დისკუსია, რომელიც ჩვენი მხრიდან, ეროვნული ბანკის მხრიდან ყოველთვის მისასალმებელია და დღეს ჩემ კოლეგებთან ერთად, სოფლიო ბანკის წარმომადგენელთან, კერძო სექტორთან, ჟურნალისტებთან ერთად ამ თემებზე ვისაუბრებთ. Ზოგადად, როგორი უნდა იყოს გრძელვადიანი ეკონომიკური ზრდა, რა რეფორმები უნდა გაატაროს ხელისუფლება, მათ შორის ეროვნული ბანკის მხრიდან ჩვენ რა გვაქვს დაგეგმილი, რა ნაბიჯებს ვახორციელებთ და მომავალში რას ფიქრობთ. Discuțiile parglepsii informației stăvisu prebis garmitarebis institut ma eronului bankis msoplio bankis ada saerta shorise organizatsie bis tsarmomadgenlebtan ertad kveqnis ekonomikuri dghistesrigis qvelaze didi gamozoebi ganixila ganxilvis mtavar mizans rogorc am 30 kitkhvaze pasuxis migheba aseve am kitkhvebis irgulif diskusiis daqeba tsarmoadgenda დღეს მოსამზადებელი იქნება სამუშაოები იმართულებით, რომ შეიძლება კვალიფიციური კადრები შევქმნათ და კვალიფიციურ კადრებს ჰქონდეს მაღალი ტექნოლოგიებთან წვდომა. ამიტომ ეს მიმართულება იქნება მნიშვნელოვანი, რომ ტექნოლოგიურ პროგრესს აუბად მხარი და ავყვეთ, რადგან ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და ერთ-ერთი გარანტი იმისა, რომ ჩვენ საშუალო და გრძელვადიან პერიოდში გავეზარდოთ და მთლიანი შიდა პროდუქტი ერთულ მოსახელეზე იყოს ზრდადი და სწრაფად ეწეოდეს ისინი ეს მაჩვენებელი ევროპის საშუალო მაჩვენებელს. პრეზენტაციაში ძალიან ბევრი კითხვა დაისვა, ახლა ზუსტი პასუხები არ არსებობს, თუმცა შეგვიძლია ვივარაუდოთ, თუ რატომ არის თქვა დიდი ფირმები უფრო მეტად სარგებლობენ ზოგიერთი რეფორმებით, როცა მათი პროდუქტიულობა დაბალია და მცირე ფირმების გადარჩენა რატომ არის დაბალი, ხო ამაზე შეიძლება ვივარაუდოთ გამომდინარეს ზოგადად ქვეყანაში არსებული მდგომარეობიდან. Prezentaciaze informației თავისუფლების განვითარების ინსტიტუტმა მთავრობის ეკონომიკური გუნდის წევრებიც მიიწვია, თუმცა ისინი შეხვედრას არ დასწრებიან. Ანანო ღუდუშაური, Euronews Georgia.